ტივის მეექვსე სეზონის მესამე გადაცემა უკვე ეთერშია. მე კი მისი წამყვანი ანა ქობალი ვარ. დღევანდელი ჩვენ გადაცემა დავიწყოთ ვეკუა ნიუსით, რომელსაც ტრადიციულად ლიკუნა ტუხაშვილი წარმოგვიდგენს. მოგესალმებით, ვეკუა ნიუსი ისევ ეთერშია, მე კი მისი წამყვანი ლიკა ტუხაშვილი ვარ. დედამიწის დღე ვეკუაში. დედამიწის დღესთან დაკავშირებით სკოლის შეგროვდა ნივთები, რომლებიც 28 აპრილს სამოქალაქო განათლების კლუბი ინფოსტა რომ ანუ მომავლისთვის ორგანიზებით სკოლის ეზოში გამართულ გამოფენაზე გაცვალეს მოსწავლეებმა. პროექტის მიზანია მოსწავლეებს რესურსების გონივრულად გამოყენება და დედამიწის გაფრთხილებასთან დაკავშირებით ცნობიერების ამაღლება. მოსწავლეთა დიდი ინტერესიდან გამომდინარე ნივთების შეგროვა კვლავ გრძელდება და გამოფენა გაცვლის აქცია ისევ გაიმართება. 27 აპრილს მოსწავლეთა თვითმმართველობის ორგანიზებითა და ჩვენი სკოლის კურსდამთავრებულის ანასტასია კვენიკაძის ინიციატივით სკოლაში ჩატარდა რასადროდის STEM მიმართულებით. პროექტის პარტნიორია კომპანია Skillwheel. კონკურსში მონაწილეობა მიიღო ჩვენი სკოლის 30-მა გუნდმა. ჯანსაღი ცხოვრების წესის კვირეული ვეკუაში. სამოქალაქო განათლების კლუბმა ინფოსტა რომ მომავლისთვის 7 აპრილიდან 28 აპრილის ჩათვლით სკოლაში ჯანსაღი ცხოვრების წესის ცნობიერების ასამაღლებელი აქტივობები განახორციელა. 28 აპრილს მოეწყო გოგონების შეხვედრა ენდოკრინოლოგ ნინო ბერეკაშვილთან, რომელიც მოსწავლებს ესაუბრა ახალგაზრდებში გავრცელებულ ისეთ ენდოკრინოლოგიურ დაავადებებზე, როგორიცაა შაქრიანი დიაბეტი, სიმსუქნე, მეტაბოლური ცვლის დარღვევა და სხვა. ინიციატივა განხორციელდა USAID-ის სამოქალაქო განათლების პროგრამის ფარგლებში სკოლის დირექციის, სკოლის თვითმმართველობის და სასკოლო საზოგადოების მხარდაჭერით. მე-9 კლასის მოსწავლეების მიერ თანატოლ განმანათლებლობის პრინციპის მიხედვით ჩატარდა სამუშაო შეხვედრები თანაკლასელებთან. შეხვედრებზე მოსწავლეებმა წარადგინეს პრეზენტაციები, დამწერლებთან ერთად შეასრულეს სხვადასხვა აქტივობები და სავარჯიშოები. წარმოდგენილი პრეზენტაციები ასახავდა ფსიქიკური ჯანმრთელობის დაცვის მნიშვნელობას, მოსწავლეებმა ლიტერატურული პერსონაჟის ქცევის ნიშნების მაგალითზე განიხილეს ქცევები, რომელიც ამხრივ საყურადღებოა, წარადგინეს რეკომენდაციები, რომლებიც ფსიქიკური ჯანმრთელობის დაცვას ემსახურება, ასევე მომზადდა პრეზენტაციები სხვადასხვა დაავადებების, მავნეჩვევების, სოციალური დაავადებების და ჯანსაღი ცხოვრების წესის შესახებ. ჩამოთვლილი თემატიკის ამსახველი პოსტერები კი განთავსდა სკოლის ფოიეში. 29 აპრილს აკადემიკოს ილია ვეკუას სახელობის ფიზიკა-მათემატიკის ქალაქ თბილისის 42 საჯარო სკოლაში USAID-ის სამოქალაქო განათლების პროგრამის ფარგლებში დაფინანსებული პროექტის სასკოლო ტელევიზია მეოთხე ხელისუფლება სამუშაო შეხვედრა გაიმართა. შეხვედრას ესწრებოდნენ რუსთავის მე-15, რუსთავის მე-11, თბილისის 173, 177 და ბაზიანის მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეები და მასწავლებლები. დღეს წესრიგში იყო შემდეგი საკითხები: სასკოლო ტელევიზიის როლი დემოკრატიული სკოლის განვითარებაში, პრაქტიკული სავარჯიშო შუები, გადაღება, მონტაჟი და სხვა ტექნიკური სამუშაოები, მუშაობა ჯგუფებში სიუჟეტის მომზადებისათვის, ვეკუას სკოლის მოსწავლეებმა სტუმრებს გაუზიარეს მოსწავლეთა თვითმმართველობის და სასკოლო ტელევიზიის მუშაობის გამოცდილება. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი სიუჟეტი, მე კი მომოლოკვას დაგიბრუნდებით ახალი სიახლეებით. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ თქვენგანს ახსოვს რუბრიკა 19 კითხვა მასწავლებელს, რომელიც ჩვენმა ახალმა ჟურნალისტმა ლიზი აბელაშვილმა ძალიან საინტერესო და მხიარული გახადა. ამიტომ მოდით ნახოთ, რა გააკეთა ლიზემ დღეისთვის. ჰუმანიტარული საგნები თუ ტექნიკური? ორივე. და თუ ღამე? დღე. საზღვარგარეთ მოგზაურობა თუ საქართველოს კუთხეებში? საზღვარგარეთ. მაღალ კლასელებთან მუშაობა თუ დაბალ კლასელებთან? უფროსებთან. სახლში ყოფნა თუ გარეთ გასვლა? გარეთ. სხვა თუ მთა? სხვა. სკოლის პერიოდი თუ უნივერსიტეტი? უნივერსიტეტი. პატა თუ ძაღლი? ძაღლი. ინგლისური თუ რუსული? ინგლისური. ახლა ონლაინ სწავლება თუ პერისპირ? პერისპირ. ევროპა თუ აზია? ევროპა. ზაფხული თუ ზამთარი? ზაფხული. ფილმები თუ სერიალები? ფილმი. ძველი ლიტერატურა თუ თანამედროვე? ორივე. აღდგომა თუ ახალი წელი? აღდგომა. ქართული ფილმები თუ უცხოური? ორივე. კალათბურთი თუ ფეხბურთი? კალათბურთი. აკვეთილებთ სამოქალაქო აქტივიზმი? აქტივიზმი. იდეა თუ განხორციელება? იდეა. ვეკუა ტივიში კიდევ ერთი ახალი ჟურნალისტი ყავს, გვანცა კოხრეიძე, რომელმაც დღეისთვის ძალიან საინტერესო სიუჟეტი წარმოგვიდგინა, ამიტომ მოდით მეგობრებს აღარ ვილაპარაკებ და ეთერს დავუთმობ გვანცას. გამორჩეული არც ერთი არ მაქვს, ანუ რომელსაც ვანიჭებ, ესე არ ანუ არც ერთს არ ვანიჭებ ოპერატორსაც.
ორივე ში არის რაღაცები რაც მომწონს, ციგნები რაც მომწონს და რაღაცები რაც არ მომწონს. ასე რომ ჯერჯერობით არცერთ ალიმენტებს უბრალოდ. უცხო ლიტერატურას უფრო აქტიურად კითხულობდი, თუმცა ამბობ დროს უფრო ქართული ლიტერატურით დაინტერესებული. რადგან ორივე გაქვს წაკითხვის პროპორციით გეჩება, იქა ჰიბლიშეა ქართული ლიტერატურას ისეთი რაც უცხოურს არ არის. ქართველი ავტორები ზოგადად დეტალებს აქცევენ ძალიან ყურადღებას და აი თუნდაც გარემოს აღწერა და ყველა იმ სიუჟეტს რაც მიდის წიგნში აღწერენ დეტალურად ჩემი აზრით. ჩემი აზრით ან პირადად ჩემთვის ან ქართული ლიტერატურა უფრო ამბიციურია ხოლმე ყოველთვის. დინდა სიცილის მხრივ, დინდა ტერიტორიის მხრივ და ანუ უცხო ლიტერატურა უფრო გაფიქრებს ვიდრე ჩემთვის ასე. იქნება რომელ შანსში რომელს უფრო გამორჩეულად დაინტერესებს რომანები კლასიკური წიგნებიდან რომელს გამარჩევდი და რატომ გამარჩევდი მადამ ბოვარს რომელიც არის ჩემი საყვარელი წიგნი და რომელიც ჩემთან განსაკუთრებით წავაკითხე წვეტის გარეშე და ძალიან დამაინტერესა გამარჩევდი ალბათ იმიტომ რომ კარგად აქვს ახსნილი ადამიანის როგორც დედრობითის კესის ასე მომრობითის კესის კარგი და ცუდი მხარეები რა ანუ არ შეხვედრი როგორჯერ ამას წიგნებში და ანუ მომეწონა ის რომ დაგვენახო ადამიანის სრული სახე წიგნებიდან მე მიყვარს დორენქრის პორტრეტი იმიტომ რომ ან იმ სტერეოტიპებზე რაც არის ასე ვთქვათ დამყარებული ამ სამყაროში გაჩვენებს სხვანაირ შეხედულებას გიჩენს და სხვა მხრიდან გაჩვენებს ყველა საკითხს. რომელ ქართველი მწერალია შეფერს განსაკუთრებული, აი რომელმაც ყველაზე მეტად მოგხიბლა? რომელმაც ყველაზე მეტად მოგხიბლა იყო დათო ტურაშვილი. თავის ნაწარმოებით ჯინსების თავობით. იმიტომ რომ მართლა ძალიან ემოციური, რეალისტური, აი შეგულმაზებელი ფაქტი გამოგვცა და ძალიან მომეწონა. ძალიან ემოციურად შევხვდი, მაგრამ გამოარჩევდი აუცილებლად ნოდარდუმბაძეს, იმიტომ რომ აი ყველა ბევრი ნაწარმოები, ყველა ნაწარმოები ლამის აქვს ძალიან კარგად დაწერილი, როგორც აზრი, ისევე ლექსი და თან იუმორისტულ ჟანრში არის და ძალიან მომწონს. ქართული წელებიდან მიყვარს მე ნოდარდუმბაძე. ანუ ბევრი ნაწარმოები მაქვს წაკითხული ნოდარდუმბაძის და ის მიყვარს განსაკუთრებით, რომ იქ ანუ ერთ მომენტში რომ შეიძლება რაღაც სასაცილო და კომედიური ის ვიდეოდეს მომენტი. ხო, კომედიური მომენტი იყოს, შემდეგ უკვე შეიძლება ძალიან ტრაგიკული რაღაც ამოიწ, ანუ ერთ წმის ეს ორი რაღაც ერთმანეთს როდეს საპირისპირო ემოცია. რაც ის აკითხები უცხო ლიტერატურის მოყვარულს, რომ ქართული ლიტერატურით დაგეინტერესებია და დაიწყო მას ქართული ლიტერატურის წაკითხვა. აუცილებლად ალბათ ნოდარდუმბაძეს, იმიტომ რომ განსაკუთრებით მის ჰელადოს დავაკითხებდი, რადგან ჩემი აზრით უფრო მეტი პატივისცემა და რაღაცნაირი დადებითი თანხმობა გაუჩნდებოდა ქართველის მიმართ, როცა ის ჰელადოს წაიკითხა. მე ვხედავ მსეს შეიძლება, იმიტომ რომ ეგ ესეთი წიგნია ნოდარდუმბაძე, რომელმაც დიდი გავლენა მოახდინა პირადად ჩემზე. და ერთ-ერთი წიგნი იყო, რომელმაც დამაწყებინა ქართული ლიტერატურის კითხვა ზოგადად. რას უჩვენებ ქართული ლიტერატურის მოყვარულს, რომ დაინტერესებულიყო უცხო ლიტერატურაში? უჩვენებ, რომ წაეკითხა ჯეკ ლონდონის აი პატარ-პატარა მოთხრობები აქვს. და ანუ ძალიან საინტერესოა და თან არამომძრებელი. და ანუ ინტერესი რომ გაუჩნდეთ, ჩემი აზრით კარგია, საწყისი არის ამისთვის. უპირატესობა საინტერესო. მაინც რას ფიქრობ უცხო ლიტერატურაზე? ჩემი აზრით, უცხო ლიტერატურაში ნებისმიერი ჟანრის წიგნი შეიძლება ნახო და დაგაინტერესოს. აი, თუ რამე ჟანრის წიგნი არ მოგწონს, შეუძლებელია უცხო ლიტერატურაში არიპო ისეთი წიგნი, რომელიც არ მოგეწონება და შენ პირადად არ დაგაინტერესებს. რა აქვს ბიბლიოთეკას ესეთი, რაც სხვა გარემოს არ აქვს, თუნდაც წასაკითხად, თუნდაც სამისალიოს? ჩემი აზრით ის რომ ჯერაც ერთი ძალიან მშვიდი გარემოა, მეორეც ანუ ღია რაღაც ცოდნის მისაღებად და შენში იწვევს იმ განწყობას, რომ რაღაცნაირად მოგწონს შენი თავი, როცა ციხეში და ბიბლიოთეკაში სწავლობ.
ბიბლიოთეკაში შეგიძლია ნებისმიერ წიგნი ნახო, რომელიც შენს გემოვნებაში ჩდება, ასე ვთქვათ, და ბიბლიოთეკაში არის სპეციალურად კითხვისთვის შექმნილი გარემო და როდესაც კითხვა გიყვარს და გაინტერესებს, ამ სპეციალურ გარემოში უფრო უფრო სიამოვნებს წიგნს კითხვა. დღეისათვის ანალოგიშმა მოგვიმზა და ძალიან საინტერესო სიუჟეტი ჩვენი სკოლის წარმატებულ მოსწავლეებთან ერთად. გამარჯობა, გიბრუნდებით რუბრიკაში მენში და დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან ნიკა ლობჟანიძე, დეა ნოზაძე და ქეთი პერანიძე და ისინი გვესაუბრებიან მოსწავლეთა STEM შეჯიბრზე. ამ ყველაფრის ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო ნიკა და ის მოგვიყობა თუ როგორ დაიგეგმა და განხორციელდა ეს პროექტი. პირველ რიგში მადლობა გიხდით ჩემი მოწაბეებს. ჩემი აზრით ამ პროექტის ორგანიზება და ჩატარება იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან საქართველოში ნაკლებად არის ისეთი STEM პროექტები, სადაც რეგიონებში მოსწავლეებს და თბილისის მოსწავლეებს თანაბრად ექნება შესაძლებლობა წარმოაჩინონ თავიანთი უნარები STEM მიმართულებით. ჩვენ მოვიფიქეთ ესეთი STEM პროექტი, სადაც მსურველებს, რომლებიც დარეგისტრირდებოდნენ, მივეცით ამოცანა და მათ ამ ამოცანაზე იმუშავეს გარკვეული დროის განმავლობაში. პროექტის ორგანიზებაში მნიშვნელოვანი იყო ვეკუას სკოლის ხარდაჭერა, ადმინისტრაციის ხარდაჭერა, ამიდის ჩამოყალიბებაში და შემდეგ განხორციელებაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო სპონსორების ხარდაჭერა საქართველოს უნივერსიტეტის, ალექსანდრე ქართველის ასოციაციის, ლიბერტი ბანკის, ბაზეს ბანკის და კომპანია კისასი. პირველ რიგში პროექტის მთავარი ხიბლი ის იყო, რომ პირველი სამი ჯგუფის ჯილდო იყო ცენტრში ვიზიტი. და მე და დეა ვიყავით პირველ და მეორე ჯგუფის წარმომადგენლები და ეხა ვილაპარაკებთ, ანუ რაზე იყო ეს პროექტი, რა ამოცანა უნდა შეგვესრულებინა და ასე შემდეგ. ანუ ამ პროექტში გვევალებოდა, რომ მოგვემზადებინა რაღაცა ჰიდროპონიკური სადგური, სადაც შევძლებდით, რომ ანუ სკოლაში მოგვეყვანა რაღაცა ნებისმიერი ტიპის მცენარე რა. ანუ ჰიდროპონიკურ სადგურებზე ვისაუბრებ ორი სიტყვით. ანუ ჰიდროპონიკური სადგური არის რაღაცა სადგური, სადაც ნიადაგის გარეშე შეგიძლია, რომ რაღაცა მცენარეები მოიყვანო რა, ნებისმიერ გარემოში იქნება ეს საფხული, რაღაც შემოდგომა, ასე შემდეგ რა. და ანუ ეს ყველაზე ანუ ოპტიმალური იმიტომ არის, რომ ძალიან ბევრ დანაზოგს გიკეთებს, რომ მაგალითად ანუ წყალი, წყლის დანახარჯი გიმცირდება და ანუ ისეთი რაღაცეების, რაც რეალურად ძალიან იფლანგება ხოლმე ჩაულებრივი ნიადაგში წარმოების დროს, რეალურად განულებული არის რა. აქედან გამომდინარე, ანუ ჩვენი დავალება იყო, რომ ორ კვირაში მოგვემზადებინა ისეთი სარწყავი სისტემა, ან ჰიდროპონიკური სისტემა, რომელიც იმუშავებდა ნებისმიერ გარემოში, სკოლის ფარგლებში. კარგი, ანუ პირველ რიგში რეებს ვაკეთებდით დაახლოებით რომ მოუყვე. ანუ როგორც დიამ თქვა, უნდა შეგვემუშავებინა ჰიდროპონიკული ბაღის გეგმა. და ძალიან ბევრი ფაქტორი გქონდა შესასწავლი. ანუ პირველ რიგში უნდა გაგვეგო მაგალითად თითოეული მცენარისთვის ოპტიმალური პარამეტრები რა იყო. მაგალითად ოპტიმალური ტემპერატურა, ოპტიმალური ტენიანობა, ოპტიმალური pH-ის რაოდენობა. და ამ ყველაფერზე პირველ რიგში ინფორმაციები უნდა მოგვეძიებინა. კიდე დიზაინი უნდა შეგვექნა ამ ბაღის. ანუ როგორი უფრო ოპტიმალური, როგორი დიზაინი უფრო ოპტიმალური იქნებოდა, როგორ უნდა განგველაგებინა ჩვენი მცენარები, ან მაგალითად სინათლის წყაროს რა სიშორეზე დავამაგრებით. და მოკლედ ძალიან ბევრი პარამეტრი იყო შესასწავლი და პირველ რიგში ინფორმაციების წყარო უნდა გვენახა, რაც შეიძლება ზუსტი და სანდო. და მერე ეს ყველაფერი ერთად უნდა შეგვეკრება და აგვეკინძა. და ასევე მნიშვნელოვანი ის იყო, რომ ჩვენი ექსპერიმენტების შედეგი უნდა დაგვედასტურებინა, ანუ უნდა დაგვესაბუთებინა, რატო იქნებოდა ჩვენი ბაღი უფრო ოპტიმალური, ვიდრე მაგალითად მიწაში მოყვანილი მცენარე. და ამისთვის მაგალითად ჩვენ ვატარებით ჯეჯილზე ექსპერიმენტებს და დეას ჯგუფს სხვა მცენარეები ქონათ შერჩეული, დეა მოგიყვებათ მაგაზე. ანუ როგორც ქეთი თქვა, ძალიან ბევრი რაღაცა იყო, რისი შესწავლაც გჭირდებოდა. ანუ იმისთვის, რომ რეალურად ეს დავალება ბოლომდე მიგვეყანა რა და ანუ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა ის იყო, რომ ანუ ჩვენ ამ ყველაფრის გაკეთება გვიწევდა საერთოდ ნულიდან რა. აი დავაკეთეთ მთლიანი ეს ჩვენი ჰიდროპონიკური სისტემა ვეკუას სარდაფში, რაცაც ანუ რეალურად სკოლა ანუ არც იყენებს რა. გამოუყენებელი ადგილი არის და ჩვენ შევძალით, რომ ეს გამოუყენებელი ადგილი გვექცია მცენარეების თავშესაქცევად რა. მაგრამ ანუ მიუხედავად იმისა, რომ ანუ ძალიან ბევრი პრობლემა არის და ძალიან ბევრი დაბრკოლება არის
ამ რაღაც საბოლოო შედეგამდე მიმავალ გზაზე თავი ყველაზე დიდი როლი რასაც ენიჭება ეს არის გუნდი რა და მე ძალიან ბედნიერი ვარ იმის გამო რომ ანუ ძალიან შეთანხმებულად მუშაობდა ჩვენი გუნდი და ანუ შეიძლება რომ ამაზე უკეთესი გუნდი მართლა არ მენატრა და ანუ რეალურად მართლა გუნდის დამსახურება არის შედეგი რა შედეგიც რეალურად დავდეთ რა. დიდი მადლობა ჩემს რუბრიკაში მოგზანებისთვის. ნახვამდის, შეხვდებით მომავალში. დღეისათვის სულ ეს იყო. იმედი მაქვს მოგეწონათ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ჩვენ დღეს ამით გვხვდებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.